დღეს 20 თებერვლის საღამოს ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალი იხსნება. ერთ-ერთი პრესტიჟული საერთაშორისო კინოფორუმი მთავარი საკონკურსო პროგრამის გარდა სხვადასხვა სექციას აერთიანებს. სპეციალური ჟიური მსახიობ ჯერემი აირონსის ხელმძღვანელობით ბერლინალეს გამარჯვებულებს 1 მარტს დაასახელებს. 69-ე ბერლინალეზე ქართველი კინომაყურებლებისთვის განსაკუთრებული მოვლენაა ახალგაზრდა მსახიობის ლევან გელბახიანის წარმატება, რომელიც კონკურსის ტრადიციულ პროექტში 10 ყველაზე იმედისმომცემ მსახიობს შორის მოხვდა. ლევან გელბახიანი ამომავალი ვარსკვლავის ჯილდოს ლევან აკინის ფილმში დაჩვენ ვიცეკვეთ შესრულებული როლისთვის მიიღებს. ბერლინის კინოფესტივალის სპეციალური ჟიური ახალგაზრდა და ნიჭიერ მსახიობებს 1998 წლიდან ასახელებს და ინიციატივის არსებობის მანძილზე ფესტივალმა 312 ევროპელი მსახიობი გამოავლინა. მათ შორის იყვნენ დენიელ კრეიგი, ალისია ვიკანდერი, კერი მულიგანი და სხვები. ეს ჯილდო მიღებული აქვს ქართულ მსახიობსაც. ირაკლი კვირიკაძე ფილმ „ძევლებში“ შესრულებული როლისთვის 2017 წელს ბერლინალეზე ევროპის მასშტაბით ერთ-ერთ იმედისმომცემ მსახიობად დასახელდა. ლევან გელბახიანის ინიციატივის ჟიური ასე ახასიათებს. რა არის მსახიობის ოსტატობის საიდუმლო? შესაძლოა ეს არის ნიჭი იყო მუსიკალური და ატარებდე მუსიკას შენში. ლევან გელბახიანი ამ თეორიის საუკეთესო მტკიცებულებაა. ჯერ მხოლოდ 21 წლის მსახიობი ფიზიკური ელეგანტურობის და ღრმა მგრძნობელობის გამოსახვის ოსტატია. მას შესწევს უნარი აჩვენოს ყველა ტკივილი და შიში თვალის მომჭრელი ტექნიკური შესრულების პარალელურად. ჩემთვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა არის, იმიტომ რომ პირველად ჩნდები ესე რაღაც თუნდაც ევროპულ ასპარეზზე რა, ანუ ცოტა სხვა კუთხით და როგორც სიტყვაზე ესე ლევან გელბახიანი და არა სიტყვაზე რაღაც მთლიანი ჯგუფი რა, ანუ ესე პერსონალურად ჩემთვის ძალიან დიდი ცოტა რაღაც კარიერული მხრივ ტრამპლინივით არის რა, იმიტომ რომ შეხვედრები რაც არის დაგეგმილი რაღაცაი ამ შუტინგ სტარის ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ რაღაც ბევრი რეჟისორი იქნება, ბევრი სააგენტოები იქნება, რაღაც ეს კასტინგ მენეჯერები და რაღაც ძალიან ბევრი პროდიუსერი იქნება, რომელთანაც ესე რაღაც ინდივიდუალური შეხვედრები გვაქვს დანიშნული. რაც შეეხება ქართულ კინოს ფესტივალის ფარგლებში ორი ქართული ფილმი იქნება ნაჩვენები. ლანა ღოღობერიძის ახალი ნამუშევარი ოქროს ძაფი და უტა ბერიას სადებიუტო ფილმი უარყოფითი რიცხვები, რომლის პრემიერაც საქართველოს კინოთეატრებში 5 მარტიდან გაიმართება. ბენი ჩენა ბელესის კალაში ძალიან ისტორია იყო ლოკალური სისტემა მომარაგების. კატა დაუღება გარეუბნის რელიეფს. გაიცნობენ ერთი შეხედვით, უცბად მიხვდებიან და გაირკვევიან რა როგორი არის თანამედროვე ახალგაზრდული ქართული კინო და პრინციპში როგორი არის კლასიკური კინოც, ხომ? იმიტომ რომ ოქროს ძაფი ნამდვილად წარმოადგენს აი ძველი 60-იანელთა კინოს რაღაც ესეთი ხაზის გამგრძელებელია და მეორე მხრივ გვაკუტა ბერია, რომელმაც ძალიან მწვავე ფილმი გადაიღო, რომელიც პრინციპში ქმნის თანამედროვე საქართველოს რეალურ სახეს. ორივე ფილმს ფესტივალის კინობაზრობის ფარგლებში აჩვენებენ, რაც არა ფილმის მხატვრულ ღირებულებაზე მსჯელობის, არამედ საერთაშორისო კინობაზარზე მისი გაყიდვის შესაძლებლობას იძლევა. ბერლინალეს მთავარი საკონკურსო პროგრამის გარდა არაერთ სექციას აერთიანებს, როგორიცაა ჰორიზონტი, პანორამა, სადაც ბოლო წლებში ქართული ფილმები არაერთხელ უჩვენებიათ. ქართული კინო კი აი უკანასკნელი წლებია ძირითადად მაინც ფორუმში ან ჰორიზონტებში იყო წარმოდგენილი. წელს კი შედარებით უფრო ცუდი შედეგი გვაქვს, რადგან არც ერთ სექციაში ქართული კინო არ არის წარმოდგენილი, მაგრამ იქნება ბაზრობაზე, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია უპირველეს ყოვლისა დისტრიბუციის თვალსაზრისით, რადგან თუ კი ეს ფილმები, რომლებიც არიან საქართველოდან გაგზავნილი ბაზრობაზე, კარგად გაიყიდება ქართული კინოს სახელი, რა თქმა უნდა, გავა კინოთეატრების მეშვეობით ევროპულ ბაზარზე და მსოფლიო ბაზარზეც. რეჟისორი გიორგი ოვაშვილი ერთ-ერთია იმ კინემატოგრაფისტებიდან, რომელიც ბერლინის 69-ე ფესტივალზე გამგზავრება. ბერლინში რეჟისორი უცხოელ კოლეგებს მის პროექტებს წარუდგენს. შენიერი ელენეს გადაღებები დასრულდა, წინ გვაქვს ძალიან დიდი და გრძელი პროცესი კიდევ ამ პროექტთან დაკავშირებით. ეს არის ფილმის მონტაჟი, ხმის მონტაჟი, ხმაზე მუშაობა, გამოსახულებაზე და ასე შემდეგ. წინ არის გადაღების შემდგომი პერიოდის სამუშაოები და აი ამ
სამუშაოების დაფინანსებისთვისაც პოტენციური პარტნიორების თუ უკვე რეალურ პარტნიორთან შეხვედრაზეც მოხდება აი ამ ფილმის დასრულების საკითხის გადაწყვეტა. ბერლინის 70-ე საერთაშორისო კინოფესტივალზე საქართველოს ძირითადად კინოგაქირავებით. ასევე პროგრამის გადაიღე საქართველოსში პოპულარიზაციით იქნება დაკავებული. როგორც საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრის ოფიციალურ ინფორმაციაშია ნათქვამი, ევროპული კინოს ბაზრობაზე ქართული პავილიონი წელს მე-15-ეთ გაიხსნება. ამას გარდა გამართება მოლაპარაკებები ქართული ფილმების ყიდვით დაინტერესებულ დისტრიბუტორებთან, გაყიდვების აგენტებთან, კინოთეატრებისა და ტელევიზიების წარმომადგენლებთან.